ძალები ვერ ეგუებიან რომ საქართველოს უკრაინის ბედი არ გაიზიარა, არ შეუერთდა სანქციებს. Გვიმტკიცებენ პირდაპირ რომ თეთრი შავია, რომ გამჭვირვალობა ანტიდემოკრატიულია, ხოლო LGBT პროპაგანდა ჰუმანიზმის და ლიბერალიზმის გამოვლინება. Გვეუბნებიან რომ არასამთავრობო ორგანიზაციებად წოდებულ რადიკალებს უფლება აქვთ მიიღონ თანხები, გამოიყენონ ეს ყველაფერი ხალხის დაპირისპირებაში, რევოლუციების მოწყობაში, ექსტრემიზმის დაფინანსებაში და ჩვენ თურმე ქართველმა ხალხმა ამის შესახებ არაფერი არ უნდა ვიცოდეთ. Მინდა მიმართო აქაურ წვრილფელხა რადიკალებს და მათ გარეთ წამქეზებლებს, რომ ასე ვერ გაგრძელდება, მეგობრებო. ეს არ მოხდება და ვერ მოხდება, რომ უსამშობლო გამყიდველი ადამიანები პირდაპირ ვიტყვი, ვერ დაბრუნდებიან ხელისუფლებაში. საქართველოს არ დაბრუნდება წარსულში.